ან ვარკვევთ ამ შემთხვევაში ჩვენ ღია სამიზნე გვაქვს და ხოლმე სამიზნე გვაქვს. ეს იმ შემთხვევაში, როცა ქარხნულია ესა თოფი, ანუ მაღაზი დაყვილოთ სულახაც რა. სასრულა. დაბალი სამიზნე თამასის შემთხვევაში საჭიროა დაუმიზნოთ ისე რომ. ახლა ტანკში ვზივარ და წავედით თუ კიდე. ირაკლი, გამოგიფენია უკვე რა და ძალიან კარგი დავალებებია. ეხლა მეც უკვე გადავიღე რაღაც ასე ვთქვათ. მიმოხილვისათვის რა, სანამ ჩვენ ვისაუბრებთ, რომ ხალხსაც გავაცნოთ ფასები რა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი მისაღები ფასები არის. ჩემი და ალბათ ვფიქრობ, რომ მაყურებელს დაგვეთანხმება ამაში. ფასებიდან გამომდინარე, იდეალური შეფარდება ხარისხისა და ფასისა, ანუ დაჟე ხარისხი უფრო მეტია, ვიდრე კიდე ჩვენ აქ ფასები დავუდეთ ამ იარაღებს, იმიტომ რომ კიდევაც გავაკეთეთ ერთ აფთის ვიდეო და ვნახეთ თუ რა ხარისხის ნამუშევარია თქვენ შიგნით და შილი ტოპებიც ნახეთ და მე ამ ტოპებს წუნი ვერ ვიყურო ვერანაირად. იდეალურად დამუშავებული ლულებია, იდეალურად დამუშავებული დამცემ სასხლეთე მექანიზმები და თითქმის ყველა მოდელი არის ძალიან მოგებული მხარზე გარგაზის და ნებისმიერი მონადირისათვის ალბათ სასურველი მოდელი იქნება სანადირო ეს ტოპები. მოუწევა საშუალება იმისა, რომ დავტესტოთ. ეს ტოპები დაიტესტება, აუცილებლად დაიტესტება და იქნება მომხმარებლისთვის თვალნათლივი გამოჩნდება თუ რა შესაძლებლობები აქვს, ანუ როგორც ყოველგვარი მიკერძოებისა და მონტაჟებისა და მაიმუნობების გარეშე. გადავიღებთ და რასაც გადავიღებთ, ვაჩვენებთ პირდაპირ. ანუ ჩვენ ამ ტოპებზე გვაქვს 100%-იანი გარანტია იმისა, რომ ეს ტოპები არის მუშა ტოპები და ძალიან თხას ემუშავებენ. ამის თქმის უფლებას მაძლევს თვითონ სისტემა, რომელიც არის უკვე მრავალჯერ ნაცადი ბრუნო ჩეულანის ინერციული სისტემა, რომელიც ერთ-ერთში არის გამოვლებული და ძალიან მაღალი ხარისხის დეტალები, დამუშავებით ძალიან მაღალი ხარისხის დეტალები. ეს მე და შენ კიდევ ერთხელ დავწმუნდით, როცა დავშალეთ და ვნახეთ. ჩემი მიზანი ხომ არის, რომ იარაღს ვშლი და ვათვალიერებ შინდან. პირველ რიგში არის დეტალების დამუშავების ხარისხის დათვალიერება. თუ როგორ ხარისხის დეტალური ხარისხის დეტალებია დამუშავება როგორი აქვს და იქიდან გამომდინარე უკვე გეკვნება ზოგადი წარმოდგენა იარაღზე, თუ იმუშავებს ეს იარაღი, თუ არ იმუშავებს, თუ რაღაცა ხარვეზები აქვს დაუმუშავებელი ნაწილებია ან მექანიზმში ან თვითონ მასალა არ მოგეწონა ვიზუალურად, უკვე იქ ჩანს ხომ ეს ნაკლოვანები და შედარებით ფასით შედარებით ისეთი ახლა რომ სავალაო, მაგრამ აი ეს ახლა აქ რა ჩვენი ფასები ვიდევს ამაზე 1560 ლარი 1600 ლარი აი ამ ფასტი კატეგორიაში ეს ტოპებია უპროცედენტო იქიდან გამომდინარე რომ არის მაღალი ხარისხის და გაიტესტება და კიდევ ერთხელ დავწმუნდებით ამაში. ეს არხის ანალიტიკის ერთ-ერთი გვერდია, სადაც თვალნათლად ჩანს, რომ მაყურებლების უმრავლესობა ისე უყურებს, რომ არხი არ გამოუწერიათ. ეს რა თქმა უნდა დანაშაული არაა, მაგრამ ამით ხელი ეშლება ამ არხის განვითარებას. სუბუქ ვაზნებს გავისვრით, დღეს გვექნება მაგ საშუალება. ამ ტოპებიდან დღეს გავისვრით ჩვენ 28 გრამიან ვაზნებს დავიწყებთ. გადავალთ 32 გრამიანებზე და მე მოგვიწევს სალი ტყვის, ანუ ეგერ წუდებული ჟაკანი შემდეგი გადაღებისთვის დავიტოვოთ ეს X3 და Redstone-ები და ის იმის ტესტირებასაც გავაკეთებთ ალბათ იმედია მალე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ტექნიკური და ზოგადად იმ მოდელებიდან გამომდინარე რაღაც ისეთი განსხვავებული დიზაინში არის ყოველთვის მე შეგნებობა ერთეგილია, კანონფიქტავს ერთეგილია. ეს დიზაინია განსხვავებული მოდელებს შორის თუ დააჩინა სისტემა. ნაწილები ერთმანეთზე გადადის პირდაპირა. ერთხელ გამომდინარე ვიზახი რომ X5 და X4 გაიტესტება, ჩათვალეთ რომ გაიტესტა X3-ც და Redstone-ც. ორიდიაში კიდეთ არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან. ხო, აი საერთოდ არ განსხვავდებიან, ხო, მექანიზმი ერთეგილია ხანუ რა. ეს მექანიზმი არის მრავალი წლის გადატესტილი მექანიზმია და ვიცით რომ მუშაობს მექანიზმი, იმიტომ რომ დღემდე გამოდის ამ მექანიზმზე იარაღები და პრობლემები არ ქონიათ არანაირი. ალბათ გატესტონდე ჯერჯერობით მოგვიწევს იმ პროცედურის გაკეთება, რაც მითხარი რომ აუცილებლად ჩვენ ხო ჩვენ ხო რამდენჯერმე აღვნიშნეთ რომ როცა ხარხნულად ახალი მაღაზიდან ახალი ქარხნული და წამოსული ახალი იარაღს კონტროლობთ, აუცილებელი და სასურველია. განარამე კი არ მოხდება იარაღები, მაგრამ უბრალოდ მე საწვალებელია საკონსერვო ზეთი უნდა მოიხსნას მოკლედ რულიდან რა.
anu vis karkhana rotsa karkhana rotsa ushebs lulashi toebs skeli konsistensiis sakonservatsio zets romelis lulishi da aksitsaws transportirobis drus roal daziandes Ei, măsăzre baro, planca s problema, și opnis mitia este. Mitia, ara pe problema, ara opnis, vini gitra, nu. Nu, e cu ara cei de sau. Ara vitor cei întrucât, și ara pe sa și opnis problema. Să aflăm că tu ești amuțte rog de. Es scelit scelit. Scelit scal, sapni an scal, ia câte puțin masro. Să consolidăm zeti, sîți scheș hoctu, hoctu bici, sîți scheș zeti vida. Zogar să poți întiere bici, tchel de bici, fucat scal de bici, ra. De. Odată ce am văzut ceva lulita, mă gândeam, am simțit lulita, ai ieșit la haul lui Samovo, sueli ar dar ceva, lulita, lulita, ești mai mare, titu. Anu, ești metalul lui. Metalul lui, scrie de bă, titu. Ce am zis, gahkure, vis, harge zebe, a ortul lui Samovo, n-ar ce nu se zice. O, rast dar ceva zebe, da? Da, meri am asa iatu, ce un cagalit, obșarulit, mai înțeles. Este niște întrebări, oța, carhnuli, asta copii, anu, magazin, am luat sula, asta, da? Da. Aia se. Da, hoți, da, și șleba. Planca, se, e cunea, problema, vin moi gunaruți, se va trebui, da, tu moi gunaruți, mă gândesc. Ima, nu se întreba, elementarul fizică, arăți, cu asraot, asta din. Capio, ce pasă mi-a spus, închidem ca un dinar, s-a dat ca ceilalți ei picro, es lulaze, s-a mis netamasa, zis, e gresul de bruș, bili și în adnul, zi, nu, plumul, zi, cala, zi, da, e sa pantezi în adnul de bă, da, plumbit, imis domis temperatura, s-a mas urmă de la tegraduse. Scalii scaldeba, ascladuse. Da, da, au cerut, chide, scalii, ciunde, a temperatura, da, au. Acum când am văzut 100 grade sus cauva, arana el sâptește să așeze opus ars lulis, să amizi te masă să așeze după bis adgile, dar da verda fizicul tău da sus tău. Magul cu gîțul, cauți să mașe cu el gasul lulis, plan camonat trebuie să lulit. Vă puteți vii, dori vii, chiar nu trebuie să obișnuiți. Vii chiar energie, vii distrugă, vii chiar vibrația, cum da sus. Fizicul tău nu trebuie să. Magram e greu, rares. Așa rom, madul baro. I picre tam tema, tam taka șirevi to șeilea planca, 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 ai tăcut, îl dic argat ce e toaletă, es zetiu cu agara, știi că de, mșralia, mșrali consistenția, știi că de. Da, parul după gamurulia. Ho. Da, es pola feri, castrolis. Ce n-a făcut abia gestrol, es pola feri, es zet ce de mșrali reuda. Rame catastrofa care am făcut abia dobrul, am lulebis mere de zalian intensiuri, ce am făcut am obiți da. Dres, ese e gheu, va pirept X hutis gatestva, scho, așa cum X hutis. Sau 200 cm, lua. Sari, high grade, bronza, opostor, bronzi, sfet, da, parita. Plasticis, contact de tepiri. Hauiani, lua. Și cum le ieșim, crebi, s-am izne. Inerțiul sistem. Pirul testi, rasați,
გაკეთდება ამ თოფიდან იქნება ცალი ტყვია ნამდვილი 50 მეტრი დაახლოებით ეს არის სტერლინგის შერიფი ასე ქვია ასეთი გაიტესტება. აჰა. მე სამიზესაც ვაჩვენებ და მანძილსაც ვაჩვენებ და ახლობით რა მანძილიც იქნება. თან გაირკვევა, დარწმუნებით გაირკვევა უკვე. ჩვენი სამიზნე თამასის ტიპი, ანუ დახურულია ღია. აუ, იყო ხოლმე შეკითხები, როგორ გავარკვიოთ და ყველაზე ძვირად გაირკვევა ცალი ტყვიის სროლის დროს, იმენაირად და მიზნებით ირკვევა. აი გამბავი რა დახურულია სამიზნე თუ არ არის დახურული სამიზნე. ანუ პირდაპირველი ერთი წესი არო პირდაპირ როგორც კარაბინი ამიზნება გაყოლებით ისე უმიზნებს და ესვრი და ნახულობ სადა აქ მოხვედრილი ყვია თუ ქვევით თუ ამ დამიზნების შემდეგ ქვევით უხდა ყვია მაშინ ცოტა გამოვაჩენთ სამიზნე თამასას და ისე ესვრით თუ პირდაპირ დამიზნებით მოხვდა ცენტრში ესე იგი დახურულია სამიზნე თამასას თუ ოქროკვიდეს ისე ღია სამიზნე თამასას აი ეს მარტივადაც არ ხდება მაგრამ ნუ ყველაზე პოპულარული და მარტივად რო აგიხსნათ ეხლა ესეა რა ამას მე კიდე დაურთავთ გრაფიკულ ნაწილსაც რა რომ უფრო ადვილადაც მიხვდეთ რა რაზია ლაპარაკი იმიტომ რომ რეალურად ამის გადაღება აქტიურად შეუძლებელია რა კამერას ზედ ვერანაირად ვერ ვამონტაჟებ ეხლა რომ მაგი დაგანახოთ ღია თამასა თუ დახურულია თამასა იდეაში სურათებით უფრო ადვილად მიხვდებით და პლუს ამას კიდე თან ჩვენ ვიმეტყველებთ ამ სურათებთან დაკავშირებით ამ სურათებთან თანდასწრებით და უფრო გაგიადვილდება თქვენს ახკმა ყოველთვის პოპულარიზაციას უკეთებ და სანამ ვიქნები ამ ასე ვთქვათ გადაცემის თუ რა ქვია ამას რაღაც დავარქვეთ სახელი მონაწილე ყოველთვის გაუკეთებ დამცემს ინდივიდუალურ დაცვის საშუალებას კიდე რეკლამა დააქვს კიდე პოპულარიზაცია დააქვს მე ხმარო აუცილებლად დამცავს ათვალეს აუცილებლად აქტიურ ორის დამცავებს ახლა ტანკში ვზივარ და წავედით თუ კიდე ირაკლი ეს ხო ქონდა ჩარჭოპილი ჩვენ ახლა იქით ხარეს არა იდეაში და მოდი მაყურებელსაც უთხრათ რა რაში იყო მდგომარეობა რატო გადმოვიტანეთ იქიდან აქეთ რა ბარუჩი კამერა შეგურ გამოჩდება შეხედე იქით ყურდა ჩtildeულია ნუ ჩtilde იქიდან ადგება ანუ უმჯობესია ტესტი შეტარების დროს მზე უტყამდეს სამიზნეს და არა ჩვენ თვალებში მე რო ახეთ ამდგარიყავით იქ სამიზნე ყოფილი ყო მზე უნდა დამაჭედა სახეში ის ჩამნელებული იქნება შეტარებით უფრო მოკფერებში იქნებოდა მე მეჩვენია რომ მოვიყო ჩtildeში უკვე ზურგს უკან ხონდეს მზე და სამიზნე კიდე იყო განათებული კარგად გამოჩდება უფრო და სამიზნე სათვილი ეს აუცილებელი პირობა არ ტესტი შეტარების დროს ხდები რომ ის სომილებები მაქსიმალურად რომ ამოფხოთ რა გასაგებია ვიზუალურ თვალსაზრის მოკლედ დიდი მნიშვნელობა და ყურადღება ექცევა ჩვენ თვალით უმიზნებთ სამიზნეს ხო და თუ არ მოგწო საშუალება მზემ პირობებმა ზოგადად და სხვაშორის ნადირობისას აქტუალურია ხომ ეს თემა აი თუ დაკვირდებით გამოცდილი მონადირები ყოველთვის ცდილობენ წყირზე ნადირობის დროს მინდორში შევიდნენ ისეთი მხრიდან ზურგი კონდეთ ზურგიდან კონდეთ გარდა იმისა რომ ითვალისწინებთ ნიავის მოძრაობას კიდე ითვალისწინებთ იმას რომ მზე გიტყავდეს ზურგიდან იმიტომ რომ როცა წინდან გიტყავს მზე აფრენდი მწყერს უკვე გიჩრის მზე თვალებში გაჭირდა დამიზნება არ ხდება ისე კომფორტული აღარ არის რა თქმა უნდა ვერ უმიზნე ფიზიკურად რა თვალებში მზე გაგდო იმ პატარა ფრენზე უკვე გატარებით ნადირობა ამიტომ ეს სროლა პატარებით სროლა უჭირს გასაგები სამკავეთ ისე. მართალია ქაღალზე ნასროლი გვაქვს უკვე საფანტი, მაგრამ მე უნდაობს რომ და ხა ასებითი მიშველი. დღეს არ შეგვიცვლის ამ ფონს ასე რომ. ასე გონი 5. ხო, მოკლედ შეგიძლია თქვა რა. 25 სანტიმეტრიანი ლურით არის. თან ვარკვევთ ამ შემთხვევაში ჩვენ ღია სამიზნე გვაქვს და ხოლმე სამიზნე გვაქვს მიზანი თვის როლის არის. ეს ზუსტად ეს ამბავი რო გავარკვიოთ. მე რაღაცა ჭუმეპარება რო ეს დახურული სამიზნით იქნება. ალბათ აბნახოთ გამოჩდება და ვესვრით აი ესეთ ვაზნებს ყველას ვქია შერიფი არის სტერლინგის ვაზნა თურქული წარმოების
tactical, se tactical, tactical seria. Da, s-a tam smoke was nebia, magra. Na khot tam shedek smoke sims. Modeli ugo zitkhay Salcon X5 inertsiuli sistemit. Ar uizqebt individual da tsashvalebebs da vaqtend gasrolas. Satvarbi. Distanția de ახლობით 50 metri acolo. Da, ახლობით, nu am văzut cum trebuie. Da, ახლობით 50 metri. Da, doar. Îți chiar da. Ce ai spus atât vart? Gasrula. Gasrula. Irakli, Raminda, Shegekitho, realurat, nu, rogorcesi, umiznebdi, centrs. Magram, Shegeki, rogorceha, makurebeli, cedaus, nu, Shegeki, goftota, ho, schwana. Nu, Shegeki, goftota, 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 schwana. Nu, გასაგებია. Ну, ცოტა რთული და სამოღამებელია ზუსტად იმ პოზიციის დაკავება, რომ ერთ ეგივში რაღი მოხდეს. საფანტის შემთხვევაში ეს ნომილება ასე მკვეთრად არ ჩანს, მაგრამ თქვენი შემთხვევაში აი ნახე როგორ გამოჩნდა თქვენით მოხდა. ეახ. კარგი, ტესტი მეორე. ტესტი მეორე, ღია სამიზნით, რუსულით უკვე. Задва, касрула. Касрула. Ехла როგორც ხვდებით, უკვე წაიღო ცოტათი ზევით, ხო? Ანუ მოსალოდნელთა შედარებით, უფრო ზევით ხდება ეხლა მორთმები. Ეს უკვე რას ნიშნავს? Ეს ნიშნავს იმას, რომ მე ცოტა უფრო ავხარე, უფრო მეტი სამიზნე თამასა გამოვაჩინე, ვიდრე უნდა გამომეჩინე. Ანუ უფრო უნდა დამეხურა კიდე. გასაგები არის. ეხლა მაგრამ ადგილზე ამიხსენი, რა ადგილს უმიზნებდი, რომ მივხვდეთ უკვე რა შედეგიც გვაქვს, ხო? რაღაც ანალიზი რომ გამოგვივიდეს რა. Și bătălu. Primul rikshi. Odi, tăuți cu tăuvari ikidan rom. Mochodrili tuiebi. Ari idealurat. Acel gură zusti. Dea. Dea mă trebuie anu. Tuia prani zdros arga da pira. Dar mi ego. Gurdula dar mochtara. Anu idealurat da mușeva lula. Tuiebi da mochtara pita pir șublit. Este des niște amstru. Este la mazit trebuie. Am izne mișcăm tchovași. Primul șem tchovași. Am izne dit. Da, chiar lui sam izne. Tânul regurt. Egerțu de boli. Întoc eu bide carabine bine izne ba. Cora sam izne da. Centri. Ai centri. Haris. Ma gândeam ce am uitat. Nu dublu. Da. Este tot ce am îmbrăli. Am exalat mi-urie. Chlos. Mălă vios rol. Ma gândeam. Este chava gata special la Dimitoro. Tu ne vei rupi obi zros. Minar ben nadirze. A gazele să schiule basro. Ce au îmi primul liga rolis. Mă zic. Chiar te dai mi-urie. Se mi-a colanul strafat. Da. Maximulat. Mă urmăresc în tocmai să dau acolo legătura, ai reguri acolo, acolo da sfat cu ebi, e scarki și mai cine velia, e să ara avem teba 8 cm, nu 8 cm spargleșii, am ocletat în hotel, mă grab. Stai zăvit mohto, e să ia samizin tamazet pe sol, tamazet pe sol, mă grab. Ufru metat gamovacine, a se tocmai samizin tamaz, ufru didid națelii gamovacine, ufru naclebat unda dam, ufru naclebi unda gamovacine samizin tamaz, da? Ochtevoda gira centrul. Acum nu văzneam să schiule pas gazele ușor verti gasul, ori gasul a câte gawa că tot americii de ori gasul a gawa. Problema era. Da. Și eu este bine ușor, este mochadrele ușor cavi chamuțiu. Gasul. Anu ușor dau xuro. Anu suki agar dau xuro. Ușor cehan este riai oda. Ușor să te chamu xaro da bla ușor dau xuro. Gasul gebe. Să interesul e încă. Problema tău cavi chamuțiu. La fața răședex mi-e greu. Să interesul. Შენი გასროლების მერე მინდა რომ ერთი მეცავცადო, ნახოთ აი ჩემთვის როგორც ახლა აბსოლუტურად ახალი თოფია. ესე პრინციპში შენთვისაც ახალი თოფია, ხო, პირველად ისვრი. ახლა ეს თოფი ხო, ამი არის ახალი მოდელია და მინდა გითხრათ რომ რაო იდეალურად ისვრის თოფიას ყოველ შემთხვევაში მე მომწონს. Და საინტერესო ერთი მერე გამომივა.
Da, ex kidev es riva. Ახლა საინტერესოა რა შედეგებამდე მივედით. Ახლა ნახოთ ახლა რა შედეგებამდე ნელა. Ახლა სამივე გასროლა გავაკეთე. Იქიდან ხო ჩანს სადაც ხდებოდა. Სამივე გასროლა გავაკეთე ნელა უფრო ჩამოუწია ის სამიზნეთ ამას, ანუ ნერ დამიზნებით ამის როლი. Ანუ მივიღეთ ასეთი შედეგი. ეს ორი ვიცოდით. Კი ბატონო, ეს ორიც ვიცოდით. Არა, ეს ორი ვიცოდით. ხო. Და ესენი არის ახლა დამატებულები. ისიც ვიცოდით ზევით. კი, ზევით. ანუ ყველაზე ახლოს არის ეს ვარიანტი. დიახ. Ანუ თითქმის დახურული იყოს რომ ეს. ოდნავ. მაგრამ საერთო ჯამში გაფანტო მაინც დიდი არა აქ. თუ დავყოფთ სამ-სამიან ჯგუფებად, აი ეს ერთი ჯგუფი რო აღვიქვით. დიახ. ანუ ერთი გახსეულია ბაზარი არა. კეთი აკლიათ, ნუ მასულა კიდევ, მაგრამ გამასრულა. Ну, деба შენესრულე ახლა ერთი. ესენი დავიმახსოვროთ როგორცა. კი ბატონო. ერთი ორი ოზნანახ. ორი ოზნანახ და შენ მაინტერესებს დახურულით არესროლო, აზრი არა, ქვევით მოხდება, ვიცი. ხო. ოდნავ გახსნილით ამ მასეთ ესროლე და დაკვირვებით, აბა როგორ გამოგიო ნახოთ. რამდენი წელი ვაზნა? ორია. ორი ვაზნა. კი. ძალიან კომფორტული სასროლია, მინდა გითხრა. მე მეცაც გიყვი რა, ხელში რომ მიკავია მაგალითად, აი თამამად შეიძლება ვთქვა, რომ ძალიან მჭიდრო ის არის. ხოტია, ხო, მოჭიდება. მოჭიდება გაქვს ხელში ძალიან კარგი რა, მჭიდროდ გიკავია. არანაირ იმას არ ბადებს, რა. გაგიხდება, გაგიხდება ხელიდან რა. და სარაი ვარიანტია, ემონცოს. და მაშინაც თქვი გახსოს, აი ეს ჩაჭრილი რო არის თითების ჩასალაგებლად არის, აი იდეალური ვარ. აჰა. კარგი. ანალიზი გავაკეთეთ ჩემი ნასროლების და მივხვდით ესეთ რაღაცას რა, რომ აი ეს ორი ნასროლი არის ჩემები. ერთი ეს არის და მეორე ეს არის. იდეაში შემიძლია ვთქვა, რომ ღია თამასა აქვს ამ თოპს. ეს იმას ნიშნავს, რომ არც დახურვა ღირს, ასე რომ ვთქვათ, იმისთვის რომ მოარტყა სამიზნეს, არამედ ცოტათი მაინც უნდა ჩანდეს რა. ეგეც ალბათ ხო უფრო ნახაზით ან სურათებით გაჩვენებთ, რისი თქმაც მინდა. დაბალი სამიზნე თამასის შემთხვევაში საჭიროა დაუმიზნოთ ისე, რომ ხედავდეთ ეგრეთ წოდებულ პლანკას, ანუ სამიზნე თამასას, როგორც ამ სურათზეა ნაჩვენები. თუმცა ამით საქმე არ მთავრდება და მსროლელისაგან მოითხოვს ვარჯიშს, რომ მიეჩვიოს რამდენად ფართოდაა სამიზნე თამასა გამოსაჩენი. დაბალი სამიზნე თამასიანი თოპით როდესაც ვუმიზნებთ მოსარტყმელ წერტილს ისე, რომ ერთ ზოლშია გასწორებული სამიზნე თამასა და შუქ შემკრები, ამ შემთხვევაში მორტყმა განხორციელდება მიზანს ქვევით, როგორც ამ სურათშია ნაჩვენები. უნდა ვაღიარო, რომ მარლენმა მიაგნო იმ ოქროს კვეთას რა, როგორ უნდა გამოვაჩინოს სამიზნე თამასა, იმიტომ რომ ცენტრთან ყველაზე ახლოს ვერტიკალში დასვა, მაგან უბრალოდ გაქცეულია აქ მარცხენა მხარეს. ხო, ხო. ან სასხლესზე ჯაჯგურე, ან სავარაუდოდ ეგ იქნება უფრო რა, იმის გამო რომ ვერ მოვზომე სავარაუდოდ ამისი გამოსხლეტვის სირბილე. მაგას ვიცი რომ განახებ როგორ უნდა გავიგოთ მეთქი დასხლეტის. კი, აი საინტერესოა, გავიგოთ რომ უკვე მეცოდინება, მე ხო ჩემი თოფი ვიცი როგორ ისურის. მე როგორც ჩემი თოფი ისე ვიხმარე და აი შედეგი ეგეთი მომწონს. მაგას ჯამში ანალიზ რო გავაკეთოთ ცალი ტყვიდანს რა, ნასურელობი. ცალი ტყვიდან სროლაში ასელკონმა იდეალური სტაისტუმა, ხო. მე თუ მკითხავთ, აი რავი, ანახეთ სხვა მსროლელებს. აი 10 წუთიდან აი ესეთი ჯგუფი ამ მანძილზე, რა ვიცი, ბევრმა გააკეთოს ასეთი ჯგუფი, რა ვიცი, თუ შეუძლიათ. და თან ის იმის გათვალისწინებით კიდე ისიც უნდა ითქვას რა, რაც ნაკლებ მნიშვნელოვანი არ არის, რომ თოფი პირველად გიკავია, პირველად ისურის თოფი და საერთოდ
Gerard, arti tona ze vart cheguebulebi, arti sasale. Akhla iseti roitsodes maqurebelma es khagalde er standartuli 75 cm-a ze diagonalshi da vertikalshi ai eseti da. Vorot 100 da qopi agar gavaketet, imito ro tqia unda gvesrula da iseti da qopi gavaketet, ro vizualot gamochenili qo. Magram is monakhodrebi ratsa tqia ai madru chasva arti eti nadili qurdglis garda vergai ipareba akhla shemet ra. Shvelits shveli ro chasu, shveli siuli is is moxteba gori datvi. Nu, nadirze, din nadirze, mitumetes, chatualotro, adulia sa rebia, am uaznit, ai am tu iubita. Și el va scoat cu care se matuie, ma gândeam pur cu de șede, ma gândeam sterling rebia, coda, logic, tata, mai zdama inț, ai ieșit de ghidatul, ma coleta. Scoat cu el, ma gândeam cu care se matuie, ma dar sunt nou lui Oro, cu de șede, ghidatul, dus. Într-o lula aici le va mișa șoale, ba. Da, da. Moglet, ert și ele va utcuat, ce mu era gliro, topi, n-am dilat normal uriari, n-am dilat așa. Și-au perfulat imușaua, absolut. Ar da uți tu nebia iar așa. Ia olă bine, tu ești da, IO. Magazinul este magazinul de care am luat data. Da, când mi-a xilat isi, asa le conis. X hot, aia modelul cine ți-a luat sistemit. Numele este Xbox. Sama 200 cm ne luat data. Xavier ne luat data paruit. Data zaris. Testi gawa ca te salt cu iaze. Video si cam o citeam americans. Asa va visrule, te visrule, te pșe vzes. Top sam arconi arcete și perheba da. Targa tara, gde? O, mere azi era, chiar. Შემდეგ ეს სავაზობთ ასეც, აი უყურეთ. Გვაქვს 27 გრამიანი და 28 გრამი 28 გრამიანი ვაზნები არეულად ამაქვს ესენი და არეულად ვალაგებ, ისე რომ ეს არის თავმდებობა პირდაპირ ეს ვალაგებთ. Აქ გასმოქ რაღაცები და მინდა მიყოლებით რომ გავახდეთ რომ გასროლები. Am nahot areul tare, dacă s-a dat 100 grame de bio, da, mă interesează să-l gormoi în elips. Ava gastrolebi. Da, mușa va pțin valet, practic urat ce au percheblat. Hotan s-a cmaut srap-srapat gaulilie. Testi gaulilie, practic. Testi gaulilie, ok. Mă urmărește un regaj, spune, nu-l zădea de hele. Oh, e gata. Asta a fost o factorie lui de gastronomie, da? Șenieri. Șenieri, instrumente, am etunzi de hot, rau. Mi-tu metes tu carg, haresc, sunt azi nepsihmart. Idealul și de export. Dato, ai echla minte, au niște lucruri de arătat. Dar pina de ce tu spui, dar este seriosul discomfort scris, este rilage. Romele țaris, real urat, ce am câte, mi s-a rog, s-a scolit mai mult rău, tu ari mult rău. Imhela discomfort scris, rai vermo a herhe gasna. Este pina de ce mi se hedule bari, tu ți-a bicea bia masa herhe, ben spinoalet, me vermo a herhe. Individual. Ce vi s-a mbăuit? Era asta de la. Bună, Pauliță, da, da, nu mă cumva, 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 nu mă cumva,